როდესაც ადამიანს აქვს აკვიატებული საშინელი გულის თქმები საყვარელ ადამიანზე, მათ შორის წყევლისაც, როგორ უნდა მოიქცეს, რისი თქმისაც ეშინია ზუსტად ის გულის თქმები აქვს გულში. ჩვენ როდესაც ვემიძინებით ამა თუ იმ აზრს თუ ფიქრს, მაგრამ ეს ფიქრები მაინც მოდის ჩვენში, ჩვენ ამან არ უნდა შეგვაშინოს, ესე იგი. Азри, ისეთი რამეა, რომ ამას ვერ დახშავ და მოდის. მაგრამ ჩვენი ის არ არის იქამდე, სანამ ჩვენ მას არ ვეთანხმებით. ესე რომ ზოგჯერ ადამიანს მოსდის 1000 ფიქრი და უკვე ეშინია, რომ ეს ჩემი ფიქრებია და უკვე დამძიმებულია იმის გამო, რომ რა ფიქრები მომდის. მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის მისი ფიქრები, თუ არ ეთანხმება ამ ფიქრებს, თუ ემიჯნება და ამბობს, რომ არ მინდა უფალო ეს ფიქრები, მე არ ვეთანხმებ. ახლა თუ დაეთანხმება ამ ფიქრებს, თუ აყვება, თუ რაღაცა ამ ფიქრებით კმობას დაიწყებს და ასე შემდეგ, უკვე მისი ცოდვაა, რა თქმა უნდა. მაგრამ ახლა კიდევ ერთხელ ამბობ, არაერთხელ მითქვამს, თუ ჩვენ მივდივართ ქუჩაში და ვიღაც ჩვენს გვერდით იგინება, ეგ არნიშნავს იმას, რომ მეც ცოდვაში ვარ. მე კი მესმის, ჩემში შემოდის ეს ხმა, მაგრამ მე არა ვარ ცოდვაში. მაგრამ მე თუ აუყვები, მაშინ მე ცოდვაში ვიქნები. მაგრამ ყველას თავისი სულიერი ბრძოლა აქვს. ჩვენ როდესაც ეს რაღაც აზრები აკვიატებულად მოგდის, აი ჩვენ რას ვაკეთებთ მაშინ, ეგ არის ყველაზე მთავარი. ეგ აზრი რომ მოგდის, ეგ ჩვენგან დამოუკიდებლად მოდის. მაგას ჩვენ ვერ შევაჩერებთ, იმიტომ რომ ეშმაკი იმისია, რომ ის მას უნდა გაცდუნოს. მაგრამ აი ჩვენ რას ვაკეთებთ მე? და რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა გააკეთოს ადამიანმა ერთი ის, რომ არ უნდა იფიქროს ამაზე, ეცადოს სხვა რაღაცაზე და მიმართოს ყურადღება, და მეორე კიდევ ის, რომ უნდა ილოცოს. იესო ქრისტეს სახელის ხსენება, მას ძალიან დიდი ძალა აქვს. ძალიან დიდი ძალა აქვს და ეშმაკებს ეშინიათ ამ სახელის ხსენების. და მე ადრეც მითქვამს, ერთ-ერთი ბერი, რომელსაც კითხეს, ესე იგი, ვინ გასწავლა ლოცვა, მან უთხრა, რომ მე ლოცვა ეშმაკმა მასწავლა. და როგორო რო კითხეს, აი ეს აზრი რომ მომდიოდა, რაღაცა ცუდი აზრი რომ მომდიოდა, მე ამ დროს ლოცვას ვიწყებდი. რამდენჯერაც მოდიოდა, იმდენჯერ ამბობდი, უფალო იესო ქრისტე, ძე ღვთისაო, შემიწყალე მე ცოდვი. და აი ამ ბრძოლამ მასწავლა ეს ლოცვა, ეშმაკი როა და რაც აზრებს აწვდიდა. ეშმაკი თუ დაინახავს, რომ თითოეული მის მიერ მოწოდებული აზრი ჩვენთვის ლოცვის მიზეზი ხდება, მაშინ იმ აზრებს აღარ მოგაწვის, ის შეწყდება, იმიტომ რომ შენს წისქვილზე ის წყალს არ დაასხამს, ესე რომ ვთქვათ. აი მაგალითად, მოკრივეები როდგანან, ერთ-ერთ სასულიერბი ძალიან კარგად ამბობდა, მოკრივეები როდგანან რინგზე, როდესაც ერთს ხელები აფარებული აქვს სახეზე, ისე რომ გამორიცხულა იქ მუშტს ვერ შეაძრენ და სახეში ვერ დაარტყო, ტყუილა მუშტების ქნევას არ იწყებს მეორე მოწინააღმდეგ, იმიტომ რომ ძალა არ დახარჯოს ტყუილად. იმიტომ რომ მის მიერ ძალის დახარჯვა ნიშნავს, რომ მოწინააღმდეგის წისქვილზე ასხამს, ამიტომ იმ დროს არ ურტყავს. შეიძლება მოსინჯოს რაღაცა, მაგრამ არ ურტყავს გამეტებით, იმიტომ რომ მაინც მიზანს ვერ მიაღწევს. და როდესაც ჩვენ დაცული ვართ აი ამ ლოცვით, მაშინ ეს აზრები უფრო მოიკლებს. მაგრამ ერთი არო, ჩვენ ამან არ უნდა შეგვაშინოს, რომ არ უნდა იფიქროთ და უშოთ ვიღაცას მოვიდა, ხა წერია რომ საყვარელ ადამიანზე, ხო, შეიძლება მეუღლეა, შვილია, დედმამიშვილია, თუ მშობელია და შენ უკვე გეშინიავ, აი მე რეებს ფიქრობ ახლა მე დედა ჩემს, რეებს ფიქრობ ჩემს დაზე თუ ძმაზე, აი და აი ამ შფოთმა და შიშმა რა მომდის, რა მომივიდა, შეიძლება მე ლოცვა მიგატოვებინოს, რაღაცა ჩათვალო, რომ აბა მაინც რა აზრი აქვს, ნახე რა ფიქრები მომდის თავში, შეიძლება რაღაცა სულიერი საქმე ვერ გააკეთო, დაღონდე, მოწყინებაში ჩავარდე. ამიტომ ადამიანს არ უნდა ეშინოდეს, ეს ბრძოლაა, სულიერი ბრძოლაა და უნდა დადგეს და ილოცოს. და თუ შეატყო, რომ თვითონაც რაღაცით შეცოდა ამ ფიქრებში, რაღაცა უყურადღებოდ ან დაეთანხმა ამ ფიქრებს, ან რაღაცა თვითონაც ჩაერთო ამ ფიქრებთან, არც საუბარი არ უნდა გააბა,
ახლა ძაღლი რომ მოგდევს, რას აკეთებ? გარბი ხარ. და ეს აზრები რომ მოგდევენ, უნდა გაექცე ამაზე. ძაღლი რომ მოგდევს, არ მიტრიალდები და აბა არ გაუსინჯავ, როგორი კბილები აქვს, არ დაიწყებ იმის დათვალიერებას, ხო, იმ ძაღლის პირიქით, გარბი ხარ. აქაც ესე, იმ ფიქრების თვალიერება და განხილვა არ უნდა დაიწყო, არამედ უნდა გაექცე. პატარა ბავშვს რო ძაღლი მოსდევს, მამასკენ და დედასკენ გარბის და ჩვენს როდესაც ეს აზრები მოგდევენ, ღმერთისკენ უნდა გავიქცენ და ლოცვაც ეგ არის, უფალო შემიწყალე, მიშველი, მამა, სადა ხარ, მომიშველე, დედა, ეგრე.